Sazugadueba. Economica. Analitica. Sa expertu azri. Uțhueti siahleebi. Bolo hut shabats da paraskevs. Tot kmut saatsa da atsudze. Realuri akcentebi. Nino Khachidzestan ertat. Გამარჯობა, თქვენ უყურებთ რეალურ აქცენტებს ნინო ხაჩიძესთან ერთად. ჩვენ ერთმანეთს ვხვდებით ყოველ ხუთშაბათსა და პარასკევს 14:00-დან 10:00-ზე ტელერადიო კომპანია Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში. თქვენ ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ Georgian Times-ის Facebook-ის გვერდზე და Georgian Times-ის YouTube-ის აღზრდაზე, რა თქმა უნდა, გვისმინოთ რადიოში FM 92.3-ზე. დღეს გადაცემის პირველი სტუმარი გახლავთ მეტაფიზიკოსი მალხაზ გველუკაშვილი. ბატონო მალხაზ, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონახეთ დრო და მოგზანთ, ვიცი რომ ძალიან დაკავებული გრაფიკი გაქვთ. ბატონო მალხაზ, რაზე მინდა რომ დღეს ვისაუბროთ? Მიხოთ იმის რა 21 საუკუნეა და ადამიან კაცობრიობა განვითარდა ტექნოლოგიურადაც და ადამიანის კომფორტის ტექნოლოგიურად იარაღის მიმართულებითაც რაღაც გასაოცარი იარაღი მართალი ერთმანეთს გასანადგურებლად, მაგრამ შეიქმნა. ასევე განვითარდა ადამიანის კომფორტის თვალსაზრისითაც, მათ შორის რობოტიზაციაც შეიძლება ამათ ჩავთვალოთ. საფრთხეების მეორე მხარე არის საფრთხეები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანს უქმნის კომფორტს უკაცრავად, მაგრამ ადამიანები ისევ დაერივნენ ერთმანეთს. როგორც გამოქვაბულში, რა მოხდა, რა ხდება? იცი რა, ადამიანი არანაირად არ განვითარებული ყველია. იმიტომ რომ როდესაც ძალიან ჩაუღრმავდი თვითონ მეცნიერებას, იცი, ბევრს აქვს ახლა პრეტენზია, რომ ძალიან სერიოზულ დონეზე იციან, არაფერი არ იციან პრაქტიკულად. იმიტომ რომ ჯერ კიდე უძველეს ლიტერატურაში რომ ნახავ, აღმოჩნდება, რომ ყველა ის თანამედროვე მეცნიერება, რომელიც დღეს არის, იცოდნენ და საკმაოდ კარგად. უბრალოდ მას წაკითხვა უნდა და გაგება. დღესაც რა არის, ყველაფერი სიყალბეზეა აგებული, მთელი მეცნიერებაც სიყალბეზეა აგებული. ერთადერთი საინჟინრო სპეციალობა მუშაობს რეალურად. დანარჩენი თეორიები, რომელსაც არანაირი დასაბუთება და არანაირი მათემატიკური მოდელირება არ აქვს. Numai S plus იმაქ, რომ მათემატიკაც ვიცი, ფიზიკაც, ქიმიაც. საბუნებისმეტყველო მეცნიერებები და ზოგადად ჩემთავს პრაქტიკოსად ვთვლი, არ ვთვლი თეორიტიკოსად. უამრავი თეორია ყალბია თავიდან ბოლომდე. Თქვენ ამ თეორიას გულისხმობთ ადამიანის განვითარების შესახებ თუ სამეცნიერო ფიზიკა, ქიმია, მათემატიკა, რომელ დარგში? კი ბატონო, ფიზიკაში ძირითადში. იმიტომ რომ ფიზიკა ფუნდამენტი, მათემატიკას არ ვამბობ, ეს მათემატიკა მოდელირებაა მეტი. ფიზიკა ძირითადში უამრავი თეორია ყალბია, რომელიც სპეციალურად გაყალბდა ჯერ კიდე 100 წლის წინ. დაიწყო ამის გაყალბება და აქედან გამომდინარე ბევრი სიკეთე ადამიანებისთვის დამალულია. თორემ 19 საუკუნეში ჯერ კიდე იყო ფიზიკა, სერიოზული ფიზიკას ვიცახი. მარტო ევროპა, ამერიკაში 173 მეცნიერი მუშაობდა იგივე ეთერულ ფიზიკაზე. იგივე ტორსიული ფიზიკა, რომელიც საზოგადოებისთვის დაფარულია. იგივე ახლა კი არის ნენელა აგდებენ და ისინიც ამოდის. მაგალითად იგივე მენდელევის ციგნი გაუგებარი ხდება შემდეგ გამოცემებში და პირველ გამოცემაში ეს არის გენიალურად 1911 წელშია გამოცემული, სადაც პირველი ელემენტი, ნულოვანი ელემენტი, ასე რომ ვთქვათ, არის მასის გარეშე ელემენტი ეთერი. და იქიდან მერე გასაგები ხდება, როგორ წარმოიშვა თითოეული ელემენტი, როგორ წარმოიშვა სამყარო, იგივე კოსმოგონია, კოსმოლოგია. ეს საკმაოდ მაღალ დონეზე იყო. ადამიანი არანაირად არ განვითარებულა, ცნობიერად არ განვითარებულა. პირიქით დეგრადაციას განიცდის, მე რომ მკითხო, საკმაოდ დაბალი დონეა. ყველა კუთხით დეგრადაციას განიცდის, ესთეტიკური კუთხითაც მათ შორის. იმიტომ რომ ის როდის დაიწყო ეს დეგრადაცია, იმიტომ რომ ეხლა დიდი ხანია ეს. 21 საუკუნეში შეიძლება რომ არაფერი არ შექმნილა ეს ფასეული. არა, ფასეული არაფერი არ იქნება, დიდი ხანია. უკვე შუა საუკუნეებიდან? არა. ეს დეგრადაცია დიდი ხანია დაიწყო, ახლა ზუსტად ესე წელს მე ვერ ვიტყვი, მაგრამ იგივე მაგალითად ლიტერატურაში რა იყო, ახლა რა არის ლიტერატურა? პირველი ესთეტიზმია და არა ამბები, ხო? ხო, აი ეს ესთეტიური ღირებულებები დაკარგული აქვს.
ახლა მე 20 საუკუნეში იყო სერიოზული ლიტერატურა, მაგრამ 21 საუკუნეში მე არ შემხვდრია სერიოზული რამე დაწერილი. იგივე მხატვრობაში, იგივე მუსიკაში, იგივე სუ რემიქსებია მუსიკაში და. კი, ახლა ჯაზი ფანტასტიკურია, მიყვარს მე, ძალიან მიყვარს ჯაზი და ბლუზი, მაგრამ ესტრადაში რა ხდება, ნახეთ და ნებისმიერი მიმართულებით არის აბსოლუტური დეგრადაცია და რაც ყველაზე მთავარია, ცნობიერების მიმართულებით არის დეგრადაცია. ყველაფერს რო გადავხედოთ, ნახეთ რა ხდება. პოლიტიკაში ვინ არიან საერთოდ და მსოფლიოში. ყველა კუთხით დეგრადაცია მიდის, არაფერი ნორმალური. ჯერ კიდე 80-იანი წლების დასაწყისში მქონდა დაწერილი. რომ მეცნიერმა რო იარაღი შექმნა. ესეთი პატარა ჩანახატი მქონდა გაკეთებული და რო გაუხარდა, ჩვენ გავიმარჯვებთ. იმიტომ რომ ყველაფერი აგრესიაზე და ყველაფერი იგივე ფილმებს უყურე. 60-იანი წლების ფილმები როგორი პოზიტიური იყო და დღეს ნახე როგორი ნეგატიური. სიმღერები, კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო, იმიტომ რომ ცნობიერება აზრი მართავს გარეგნობასაც, ფორმასაც. საქმე იმაში რომ აზრი ქმნის ფორმას. დი ახლა რუსთაველი რომ ამბობს, სიცრუე ორპირობ ავნებს ხორცსა, მერმე სულსა, როგორი რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ხდება მატერიალიზაცია, ნუ ამას ქვია კინემატიკა. აი მაგალითად რო დადო რომელიმე ვიბრაცია და დაყარო ფხნილი ან ქვიშა ან წყალი დადო, ხო? გარკვეულ ფიგურებს აკეთებს. ხო? გააჩნია როგორი ვიბრაცია სტები მისთანა ფიგურებს აკეთებს. ის ფანტასტიკური იყო იმ იაპონელის ექსპერიმენტიც, როდესაც კრისტალებს აკეთებდა წყლის და იგივე პეთხოვენზე მაგალითად აბსოლუტურად ჰარმონიული ფორმებს ღებულობდა კრისტალები და წყლის ყინულებს ვიძახიმე, ყინულებში კრისტალები და იგივე მაგალითად რაღაც საშინელ მუსიკას რო ჩაურთავდნენ, ფორმებს კარგავდა და ფეკალიების წყალს უფრო გავდა. აი ამ მდგომარეობაში ვართ ჩვენ ახლა. ისე რომ ეპოქის დასასრულია რა. აი რას ნიშნავს ბატონო, ხა ეპოქის დასასრული და აი ეს მინდა გავიხსენო ეს ამერიკაში მომხდარი აი სკანდალი შოუ ბიზნესის ჰოლივუდის სხვა კუთხით მინდა ბატონო ხა აი ჩვენ გვახსოვს ჩანაწერი იდო კიდეც YouTube-ზე როდესაც გაიხსნა რომელიღაც პროექტი მილსადენის და იქ რაღაც კონცერტის მაგვარი იყო აბსოლუტური სატანისტური რიტუალი იყო მე მგონი იქაც რაღაც ამგვარი სატანისტური რიტუალები ტარდებოდა აი ეს რატომ მომძლავდა ანუ ადამიანები აქედან ენერგიას იღებენ თუ რა რიტუალებია ეს ეს სპეციალურად კეთდება რა, ენერგიას იღებენ კი არა. რიშა, ეს სპეციალურად კეთდება, ეს ყველაფერი სპეციალურად კეთდება, იმიტომ რომ გარკვეული დღეს მსოფლიოს ანკლუსიონისტური სამყარო მართავს. ესე შემიძლია დავარქვა ამ სისტემას. ეს არის ბნელი სამყარო აბსოლუტურად. ეს არის ძალიან ბნელი სამყაროა და აი ამ სიტუაციის განხორციელება მიდის ყველგან ჩვენთანაც მათ შორის. ვინმე თუ გონია ეხლა მე არა ვარ ისეთი მწარე რელიგიური როგორც მაგალითად ბევრია, ანუ მე ფანატისტი არ ვარ, არანაირად მე რეალისტი ვარ. არც იდეალისტი ვარ და არც მატერიალისტი. თუ რამეს ვიტყვი, შემიძლია დავასაბუთო კიდეც, თუ საჭირო გახდება ფორმულებითაც დავასაბუთებ ამ დონეზე. მაგრამ ნუ რაც ხდება მაგალითად ეხლა მსოფლიოში ამას ამის ახსნა ერთადერთია, ეს არის გარკვეული ჯგუფის იდეა, გარკვეული, რომელთაც თავის ყველაზე ჭკვიანები გონიათ, ყველაზე მაგრები გონიათ. დიდი ფული აქვთ ნაშოვნი, ძალიან დიდი ფული და უნდათ პატიმოყარე ფრიყვების პოლიტიკაა დღეს მსოფლიოში. მე ამას ესე დავარქმევდი, იმიტომ რომ ესენი ხალხი, რომელთაც სოციოპატები არიან, ჩვეულებრივი სოციოპატები არიან, მაგრამ უკეთურება იმაშია, რომ ხალხი საოცრად დაჩუნგებულია მასა. ეხლა დღეს რო ვინმე ხმას აძლევს ისე კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას, ეს ხალხი უკვე სამკურნალოა ელემენტარულად. მანდ ორი მიზეზია. ერთი ამ ფული, მაგრამ მომავალზე ვერ ფიქრობენ. მეორე სიბრიყვე. მეტი არაფერი. იგივეა მეორე მხარეც. მე მაგალითად დღეს ახლა გთავაზობენ რეალურად რო უყურებ მე ტელევიზორს არ უყურებ. იმიტომ რომ არ მინდა ტვინი დავე ბინძურო. ასე რომ ვთქვა, ორივე მხარეს ამასინათ
თქვენ გადაცემა გქონდათ სოფიკოს ოხაძესთან და უხურე და რატომ მე სოფიკოს ანომალიურ პატივს ვცემ ძალიან მეყვარს ეგ გოგო მდრო მართალია ემოციურადაც მართალია და სწორედაც აანალიზებს ძალიან ბევრ რამეს ახლა შეიძლება მე ყველაფერში არ დავეთ ან ხმო ეს არაფერს არ ნიშნავს ჩვენ ადამიანები ვართ და ყველას ჩვენი მოსაზრება გვაქვს მარა ყოველ შემთხვევაში და მე ვიცი რატომ ხეს თვალი გამექცა და მანდა მაინც არ მიყვარს იმების კითხვა ვინ რას წერს მე ვხდი რამდენი ავადმყოფია საქართველოში ხოდა შე სასტიკად გულანძღავდნენ კი ბატონო ხო მე ვხდი რამდენი ავადმყოფია საქართველოში მაგრამ ყველა არ გულანძღავდა არა ყველა რო არ გულანძღავთ ვიცი მაგრამ 10 კაცმაც რო გაგლანძღოს ამ სიტუაციაში ის 10 ავადმყოფია ფსიქიურად დაზიანებული ადამიანია ისა ან გაყიდულია ფაქტია, აი ფსიქიურად რამ დააზია, ფაქტია რომ ადამიანები არიან აშლილები. აი ეს რამ გამოიწვია? არა, არა. ადამიანები აშლილები არიან და ეს არის ნაწინასწარ მეტყველები. დეტალურად არის აღწერილი ახლანდელი სიტუაცია. იცი რა, ჩვენ მხოლოდ ერთ რაღაცას ვეყრდნობით. ეს არის ივანეს გამოცხადება. ივანეს გამოცხადებაში ყველაფერი ბევრად ბუნდოვნად არის. არის უფრო რეალისტური წინასწარ მეტყველებებიც და არის უფრო ძველი წინასწარ მეტყველები. ჩვენც ახალი ცხოვრამდე 3100 წელს სხვათა შორის 18 თებერვალს დაიწყო კალიურგას ეპოქა. ეს არის ბნელი ეპოქა, ეს არის სატურნის ეპოქა, ესე ეძახიან. და მას აქვს თავის ციკლი დასასრულის. ამავე დროს ახლა ხდება ის პერიოდი, როდესაც ყველა ციკლის დასასრულია მოსული. იმიტომ არის 25600 წლიანი ციკლი, არის 12000 ლასლიანი ციკლი და არის ეს თვითონ შიდა კალიურგას ციკლი. ესე ხდება, რომ როდესაც დიაგრამას აგებ, სინუსოიდის მსგავსია. აი მის ბოლო ეტაპზე ვართ მისული. ეს არის როცა ეპოქა იცვლება მთლიანად. აი რას ნიშნავს ბატონო, ხას ეპოქა იცვლება, ადამიანები გარდაიცვლება. ბაბათით. მაგას ხსნი ახლა. საქმე იმაშია, რომ გარკვეული პერიოდის წინ მიახლოებით, ახლა უკვე მეცნიერებიც ლაპარაკობენ ამაზე. თუმცა ცოტა როდესაც მეცნიერს მიხსენებენ ცოტა ირონიულად უყურებ ყველაფერს. ლაპარაკობენ იმ თემაზე, რომ ეს არის ეპოქის დასასრული. დროს აჩქარებულია. დროს აშინლად არის აჩქარებული. ყველაფერი შეცვლილია. დედამიწა ყოველ გარკვეული პერიოდის შემდეგ იცვლის თავის მდგომარეობას. აი სიტუაცია. ის რაც აღწერილია ეგრეთ წოდებული თანამედროვე კოსმოლოგების მიერ დედამიწის შესახებ ის რაც იგივე გეოფიზიკაში მაგალითად არინოა დედამიწის აკლიტონური პირთვი არანაირად არ მტკიცდება ეს იმიტომ რომ არანაირი ტექნიკა არ არსებობს რომელთაც ამას გაზომავ და შუაში გადის მყარი პირთვი თუ აქვს ამ შემთხვევაში უნდა ენერგია გადიოდეს ერთმა ადამიანმა მაინც მაჩვენოს ტექნიკა და გააკეთოს უფრო სწორად. იმიტომ რომ თუ მყარი ბირთვია დიდი ტექნიკა არ ჭირდება მაგას. გაატაროს აქედან პირდაპირ ვთქვათ რომელიმე ტალღა მეორე მხარეს აბერად ვერ გაატარებს. რაღაცა სხვანაირად არის აგებული დედამიწა. ანუ ლითონის ბირთვი რო იყოს ტალღა გაივლის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაც უფრო სტრუქტურულია მასალა, რომელშიც ტალღა უნდა გაიაროს, უფრო კარგად გადის მასალა. ნუ ეს თვითონ ჩემზე კარგად იციან. ხო და აქედან გამომდინარე, ვაფშე ყველაფერში მცდარი შეხედულებებია. აბსოლუტურად თანამკვიდრდება. თუნდაც ის, რომ იმ შემთხვევაში დედამიწიდან თვარეთ მეც საწინააღმდეგო მხარეს ტრიალებენ. ბევრი ნამე, ვაფშე სულ ცენტრი დანორე ძალები, სულ სხვა ძალები მუშაობს სინამდვილეში. დედამიწაზე თუმცა ესეც ადვილად დასახსნელია რა ძალები მუშაობს, ჩვეულებრივი ფიზიკის სხვათაშორის. ძველი ფიზიკით, ახალი ფიზიკა სულაც არის საჭირო. ნუ არა ეს ცენტრიდან მოძრაობის ასპექტებს ვიცახი მე. ეს ახლა ფიზიკა არ მინდა სიღრმეზე წავიდე ამ ეტაპზე. დედამიწა გარკვეულად რომ მოძრაობს მთლიანად, ნუ იცით გადახრილი ესე იყო. ჩვენ ესე გვასწავლიდნენ ყოველ შემთხვევაში. კი, ნუ გადახრილი არის. კი, როდესაც გეოფიზიკას ვსწავლობდი, მიხსნი ხოლმე. აი ესე გადახრილი იყო და ეს ღერძი მოძრაობს. და ეს ღერძი წელწადში მიახლოებით 65 კილომეტრის მაზილს გადის, ესე რომ სწორდება მემნელა. ოდესღაც ეს ღერძი ასევე სწორი იყო და მე გადმოიხარა.
როდესაც სწორი იყო სულ სხვა ვიბრაციები იყო დედამიწაზე, ახლა სხვა ვიბრაციებია. ახლა ნუ ელემენტარულად ყველამ ვიცით 7.4 მეათედი ჰერცი იყო დედამისის რეზონანსი სიხშირეში და შუმანის კალის მიხედვით 94 წლის მონაცემი დღეს არის უკვე 50 საცენერილია საკმაოდ ჩარჩან დეკემბერში. და ახლა ძალიან მაღლა ადის ხოლმე. არა, ის რომ მოძრაობს, ხტუნაობს, ეს სხვა არის. მე ვიცახი გაწონასწორებული იმ ხუთ ვიბრაციაში, რომელიც არის. ხო. აქედან გამომდინარე, როგორ იცვლება ეს ბგერის ანუ რეზონანსი. რეზონანსი ყოველ ერთ-ერთ შემთხვევაში იცვლება თუ ფორმა შეიცვალა. ესე იგი, დედამიწის ფორმაც იცვლება. ელექტრომაგნიტური ველი ბევრად შეცვლილია. რომელიც გარშემო გარტყია დედამიწას. შიდა გულის ცენტრი მაგალითად ჩარჩან დეკემბერში კონდა პეკინის ლაბორატორიას დადებული, რომ გულში ელექტრომაგნიტური ველის მიმართულება შეიცვალა. ეს როდის შეიძლება მოხდეს? ერთადერთ შემთხვევაში ელემენტარულად რო აიღო მაგნიტები. მაგნიტები რო აიღო და შუაში ფერომაგნიტი დადო, ფერომაგნიტი ეს არის თხევადი მაგნიტი, ის იწყებს მოძრაობას. როგორც კი მოძრაობას იწყებს, იმავე წუთში ენერგიას ქმნის გარშემო და ველს ქმნის. გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს გული შეიძლება ფერომაგნიტმა შეიძლება მიმართულება შეიცვალოს, ავტომატურად პოლუსები შეიცვლება. ხო, ეს სერიოზული გავლენებია ჩვენ შეჩეულები ხავით აბსოლუტურად სხვა სიხშირეებს ადამიანები დაბალ სიხშირეებს ეს შიში სიხშირეა დაბალი სიხშირე ეს ბოღმის სიხშირე ეს აგრესიის სიხშირეა ყველაფერი კი ბატონო ნუ 3.9 ჰერცამდეა 3.6 მეათედი ჰერცამდეა ზოგადად შიშის ვიბრაცია გააჩნია რომელია 8 მაგალითად არის პანიკური შიშის ვიბრაცია და ასე შემდეგ და ეს ავტომატურად შემოქმედებს ადამიანზე, იმ ადამიანზე, რომელიც ცხოვრობს ამ ვიბრაციების ქვეშ. დიახ, ბატონო, ხა ძალიან დიდი ბოდიში ჩვენ რეკლამაზე გამო უნდა შევწყვიტო, ძალიან მალე დავბრუნდები, დაგველოდეთ. პოლიტიკა, საზოგადოება, ეკონომიკა, ანალიტიკა, საექსპერტო აზრი, უცხოეთი სიახლეები. ყოველ ხუთ შაბათს და პარასკევს 14 საათსა და 10 წუთზე რეალური აქცენტები ნინო ხაჩიძესთან ერთად. ქართულ კალათბურთს ბიზნესის მხარდაჭერა სჭირდება ჯორჯიან ტაიმსის ეთერში ექსკლუზიურად წარმოდგენილი საქართველოს საკალათბურთო სუპერლიგის 2024-2025 წლების სეზონის მატჩების ტელეტრანსლირების სპონსორობა და ქართული კლუბების პოპულარიზაცია ჩვენი ერთობლივი საქმეა. რეკლამის განთავსებისთვის დაგვიკავშირდით ნომერზე 541-40-13-13. რადიო ჯორჯიან ტაიმსის სარეკლამო სამსახური 293-44-05. აჰავა, მესაუდა, აკოჯე, ვიში, ნორევა, დერმედიკი, ბაბე, სერავე, ილსალონე, კამელეო. ეს სახისა და სხეულის მოვლის ბრენდების ის მცირე ჩამონათვალია, რომელზეც ავერსში საუკეთესო შეთავაზებები და აქციები დაგხვდებათ. მხოლოდ საუკეთესო შეთავაზებები ები მხოლოდ ავერსში. მოდუსი ევროპული წარმოების კერამიკული ფილებისა და სააბაზანო ავეჯის მრავალფეროვანი არჩევანი. გვეწვიეთ მისამართზე თბილისი აგლაძის ქუჩა 51, კახეთის გზატკეცილი 65, ბათუმი პუშკინის 18, პუშკინის 13, გაგარინის 18. ტელეფონი 0322-206-0101. www.modus.com.gr. კავკასიის ავტომარკეტი 2020 წელს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივრცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. კომპანია ავტოდილერებს თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფ რეალიზაციას, როგორც ადგილობრივ ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სივრცეს. კავკასიის ავტომარკეტის მისამართია თბილისი, წითელი ხიდი 21 კილომეტრი. ტელეფონის ნომერი 03-2-205-1455. ფარული კენჭისხრის კაბინაში მარკერით გააფერადე ან მონიშნე შენთვის სასურველი მხოლოდ ერთი პარტიის წინ არსებული წრე. თუ ბიულეტენში გაფერადებულია ან მონიშნულია ერთზე მეტი წრე, ბიულეტენი ბათილია. თუ ბიულეტენში არ არის გაფერადებული ან მონიშნული არც ერთი წრე, ასეთი ბიულეტენიც ბათილია. თუ ბიულეტენი გაგიფუჭნა, შეგიძლია გამოცვალო ოღონდ მხოლოდ ერთხელ.
საარჩევნო ბიულეტენის სწორად შევსებაზე პასუხისმგებელია თავად ამომრჩეველი. CESCO. Არჩევნები საერთო ხალხი. Radio Georgian Times-ის სარეკლამო სამსახური. 293-44-05. ფასიანი პოლიტიკური რეკლამა. 2013-2023 წლებში საქართველოს ეკონომიკა 28 მილიარდი ლარიდან 80 მილიარდ ლარამდე გაიზარდა. 2024 წლის ბოლოს კი 90 მილიარდ ლარს მიაღწევს. ბოლო 4 წლის მანძილზე ეკონომიკის საშუალო ზრდა 9.7% შეადგინა, რაც ევროპაში საუკეთესო მაჩვენებელია. 3.5-ჯერ გაიზარდა ქვეყნის ბიუჯეტი. განახევრდა და ისტორიულ მინიმუმზეა უმუშევრობა, რომელიც 27%-დან 14%-ამდე შემცირდა. 680.000-მა ჩვენმა თანამოქალაქემ დააღწია თავისი ღარიბეს. აირჩიე 41 ქართული ოცნება. ფასიანი პოლიტიკური რეკლამა. პოლიტიკა, საზოგადოება, ეკონომიკა, ანალიტიკა, საექსპერტო აზრი, უცხოეთი სიახლეები. ყოველ ხუთშაბათს და პარასკევს 14:10-ზე რეალური აქცენტები ნინო ხაჩიძესთან ერთად. ჩვენ კლავიშებში ბრუნდები და განაგრძობ საუბარ ჩვენ სტუმართან ამალხას გოლუკაშვილთან და ბატონ ამალხას დაბალ ვიბრაციებზე საუბრობდით შიშის დე. ხო. ხო და საქმე რა არის იცვლება დინამიკის აკუსტიკა ძალიან ამახლდა. ადამიანი არ არის შეჩეული ამ დონეს. რაც იწვევს ამბებ დაავადებას და პირველ რიგში რაც ყველაზე მთავარი პრობლემა მე 2016-ში ეს ტელევიზიით იქნება მეთქი. ეს არის ისაფთა პრობლემები, ანუ ინსულტები, ინფარქტები. მერე ფსიქიურ დაზიანებას იწვევს, იმიტომ რომ ადამიანი ვერ უძლებს ამ ხელავე ვიბრაციებს. შეუჩვეველი ორგანიზმი, მეტუმეტეს რომ შინაგანადაც არ არის მზად, ანუ ცნობიერება მზად არ აქვს ამისთვის. ამიტომ არის მასიური თვითკვლელობები, მასიური ფსიქიური გადახრები და ასე შემდეგ. მეტუმეტეს რომ ბოლო პერიოდში ინტელექტის სერიოზული დეფიციტია. და თავისთავად ზნეობისაც. ნდროზნეობასაც თავისი ვიბრაციები აქვს. ნდრო რაც უფრო დაბალია ვიბრაციების ნეობაც უფრო დაბალია და რაც უფრო მაღალია ვიბრაციების ნეობაც უფრო მაღალია თვითონ შიგ ადამიანში ვიძახი. ეხლა გარე მდგომარეობა და შიგ მდგომარეობა არეთან ხდება ერთმანეთს. რაც იწვევს აი ამ ყველა იმ პრობლემას რაც ხდება. აი ეხლა ბოლო დღეების განმავლობაში ვაკვირდებოდი იმაში პლანშეტში მიგდებს ხოლმე ებს რა ქვია ახალამბებს მასიურად და უცხოეთშიც მასიურად ხდება ეს იმიტომ რომ უცხოეთსაც ვაპირდები ხოლმე სამსაფლიოში ვიღაცა ქუჩაში წაიქცა მოკვდა ხო ეს მოულოდნელი ისენია ძალიან ხშირი სიკვდილები ეს თქვიმე ამის შესახებ თავის დროზე ანუ ეს ხდება ეს მოხდება კიდეც და რაც უფრო დრო გავა განსაკუთრებით 2025 წელი ამ ხრივ ძალიან ძიმე იქნება უამრავი ხალხი გავა აქეთან უამრავი ხალხი დაიღუპება საქმე იმაშია რომ კაცობრიობის დიდი ნაწილი ბოტია სინამდვილეში ნუ ბოტი ბიორობოტი რეალურად ადამიანი არც არის მე ადამიანს რას ვეძახი ადამიანს რომელსაც განვითარებული აქვს ნუ რა ადამიანის სამშვენიერო შერასაც ვეძახი სამი ძირითადი სხეული ეს არის ადამიანი ეს არის ეთერული ფიზიკური სხეული, ეთერული, ამისი, ეს არის ასტრალური, ეს არის მენტალური, ნუ ასტრალურს ემოციურ სხეულსაც ეძახიან და მენტალურს ემანაციურ სხეულსაც. აუცილებელია ემოციური სხეულის განვითარება, რაც დეგრადირებული აქვს ძალიან ბევრს და ისეთი ადამიანი, რომელსაც ემოციური სხეული არ აქვს განვითარებული, ის იმას ელემენტარულად აზროვნებას უჭირს, ის მხოლოდ კუჩზეა, კუჩის ცნობიერებაზეა დასული. ადამიანი რომელიც მხოლოდ გულის ნობერებით ცხოვრობს, რა თქმა უნდა, ის ბოტია. ის არ არის, ანუ ბიორობოტია და არა ადამიანი. ანუ სულიერი არსება არ არის? არ არის სულიერი არსება. უამრავი ადამიანი არ არის, ხა სოციოპატები ძირითადში, ვინც არიან, შეიძლება ძალიან ბევრი ციგნი კონდეს საკითხული, ხა ბევრი ციგნი ბიბლიოთეკაში ცდებს, მაგრამ არ არის ინტელექტუალი და არ არის განვითარებული, ხო, ცნობიერად. დიახ. ძალიან ბევრი ციგნიც კონდეს შეიძლება საკითხული, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. თავარი ის არის რას კითხულობ, თავარი ის არის რას იგებ. ხო, იმიტომ რომ მე მომიწია მაგალითად რამდენიმე ციგნის განხილვის მოსმენა. მომიწია იმიტომ რომ დამაინტერესა, იმიტომ რომ თვითონ იმ ციგნი ჯემი ერთ-ერთი მთავრესი და საყვარელი ციგნია, ხო? აღმოაჩინე რომ საერთოდ არ აქვს გაგებული ძალიან ცნობილი ადამიანებისგან. არა მარტო საქართველოში, რუსეთში ვიძახი მე იგივეს უცხოეთში.
მეტყველო ახლა მარტო ქართველი ხوار კითხულობს ხო ეს კითხულობს ვიღაცა ხო აი ეს პრობლემაა დღეს პირდაპირ პირველი რას და არ დღეს სამთავარ სისტემა არის საერთოდ ქვეყანა არის თუ გინდა რომ განვითარდეს სამთავარი სისტემა ეს არის პირველი განათლების სისტემა რომელიც აბსოლუტურად მოშლილია საქართველოში ისო დიპლომები უდებთ ჭიბეში ეს არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად მეორე მედიცინის სისტემა და მესამე მედიცინის სისტემას დიდი ხანია დარწმულია და მესამე უსაფრთხოების სისტემა არც ერთი არ არსებობს არც ერთი არ ჩვენ ქვეყანაში და არც სოფლიოში რეალურად ყველაფერი მოშლილია ხა იმას არ მოიდგენდით მაგალითად გარკვეული პერიოდის წინ ისრაელში ის მოხდებოდა რაც მოხდა სიტყვაზე არა ეს პროექტია ეს პროექტია როდესაც ამაზე ნუ ახალი ჩამოსული ვიყავი ხო გერმანიიდან როდესაც დინატოპურია თხოვა რომ მეთქვა ამის შესახებ და მაშინ მოვყევი მოვყევი ის სიტუაციები როგორ განვითარდებოდა სიტუაციები სხვათა შორის უკრაინელი სომზეც თქვი მაშინ იმიტომ რომ ესაც პროექტია რაც ანგლოსიონისტური ინტერესებით აი იმიტომ უკრაინელი პარლამენტში 82% ის იყო რა ქვია ებრაელი და სულ რამდენიმე დღის წინ ის გააკეთეს საერთოდ შეკრება გააკეთეს იქ და გახარებულები ახალ ისრაელს იმაშვებიან რა აშენებას აპირებენ ეს პროექტია ესეთივე პროექტი მუშაობს საქართველოსეც უბრალოდ ერთ რამეში გაგმიმართლა რომ ამ ოცნებას როგორ აიცი ომი არ აწყობს, იმიტომ რომ მომრავი რაღაცა აქვს და დაკარგავენ. მეტი არაფერი, თორე. ადამიანები. ხო, რაღაცა დაემთხვა რა ჩვენი ინტერესები. ინტერესები დაემთხვა, მაგრამ უბედურება იმაშია, საქმე-საქმეზე მიდგეს, ისევე გაკყიდიან, როგორც გაკყიდეს უკვე. იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც სულ რაღაც რამოდენიმე ხნის წინ არესმოდა და საშიში ეგონა, რა ქვია, პატრიოტიზმი, იმას არ ამგონია დღეს პატრიოტიზმი გაჩენოდა. ადამიანი, რომელიც ზოროსის ჯგუფიდან მოდის და არავინ არ წარმოადგენდნენ ესენი ხო, ესენი ვინ არიან ვაფშე, აზე არა ვარ მე. არც ერთი მათგანი. ნაწილის состаვი ეს არის ნაცების состаვი, უსამშობლო ხალხის, კი ბატონო, ნაცებს ეძახის. და მეორე ნაწილი ეს არის ზოროსის состаვი, ისაც ნაცების, ერთი состаვია ეგ სულ. უბრალოდ არის ნაკლებად აგრესიული და მეტად აგრესიული. კანონი არც ახლა კანონობს. ეს ხო ფაქტია. ციხეები ისევ გამოტენილია ადამიანები, თუ რაღაცა პრიმიტიული მიზეზებით როზია. მაგრამ იმდენი არ არის ნამდვილად ბატონო. ვაიმე, იმდენი არ არის გასაგებია, მაგრამ არის. არის. ადამიანი, რომელსაც ახლა უბრალოდ ცოლს უნდა მოშორება კაცის და იშორებს, ახლა ის პატიმრად არ უნდა იყოს. თუნდაც ის ბიჭები, რომლებიც 5 ივლისის ამბავზე არიან დაჭერილები და რავი, რომელი ერთი ჩამოთვალო. ხო? არა, ბევრია. მაინც ბევრია. არა აქვს მნიშვნელობა 5-6000 კაცი არის ესეთი და 5-6000 კაცი ძალიან ბევრია. მაშინ ის მაშინ სუფთა ის კალიგულას ეფექტი იყო, თერმეტი კი არაფერი. არაფერი განსხვავება არ იყო. მაგრამ საქმე იმაშია რომ ხალხზე ფანტასტიკური ის პატარა ცახესი არის გენიალური ნაწარმოები ჰოფმანის ფაქტია რომ უშოვს ეს მოდელი ჯერ ერთი ცახესი მოგვიყვანეს მე მეორე ცახესი მოგვი რამდენჯერ მოგვატყუეს 92 წელში არ მოგვატყუეს რატომ ვტყუდებით ჩვენ გეტყვი რატომ ვტყუდებით იმიტომ რომ ჯერ საბჭოთა ინტელიგენციას ეგონა თავი ინტელიგენცია ეს არის ხო ინტელიგენცია ეს მოაზროვნე ინტელიგენცია არ იყო ცეთელ ინტელიგენციას ეკლება რომელმაც მოაწყო 91 წელში ის რაც მოაწყო სახელმწიფო გადატრიალება პუჩი ასე რომ ვთქვა მოიყვანეს პირველი პატარა ცახესი რომელიც შედარებით ჭკვიანი პატარა ცახესი იყო გაქნილობა მაინც გონდა მიღებული კომუნისტურ პარტიაში ეს იყო ედუარდ ჯოვარდანაძე შემდეგ პირდაპირ შემოგვტენეს მეორე აბსოლუტური სოციოპათი და ავანტყოფი, ფსიქიურად ავანტყოფი. მანამდე მე ვფიქრობდი, რომ სოციოპათია კი იყო ესეთი თეორია არსებობს, რომ სოციოპათია ზოგადად ეს ორი თეორია არსებობს, ერთი გენეტიკურია, მეორე აღზრდის შედეგი. მე მეგონა, რომ ეს აღზრდის შედეგი იყო, მაგრამ მე ვნახე და ამისი, ვნახე ბიძა ამისი, ეს გენეტიკურია, მისი სოციოპათია. ხო, მაგრამ ვინც აკეთებს ამაზე ფსონს? ვინც აკეთებს ამაზე ფსონს, აკეთებს იმიტომ ფსონს, რომ ამას ეს ჭირდება. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთი იდიოტური გამოთქმა. ამას ქვია
მეგობრები. Მეგობრები პოლიტიკაში არ არსებობს, პოლიტიკაში მხოლოდ ინტერესები არსებობს. იმიტომ რომ ეს არ აინტერესებს შენთან მეგობრობა და შენ როგორ ხარ მისი მეგობარი. მე ჩემამდე არ დადის, ან ატოა შენი მეგობარი, ის ცდილობს შენ გამოგიყენოს როგორც უნდა და იმისათვის რომ გამოგიყენოს ისეთი ადამიანი უნდა ყავდეს, რომელიც მას დაემორჩილება. მაგრამ რომ მასე იქნება დამოკიდებული, როგორ შეიძლება მართო სოციოპათი? ვაი, მე სოციოპათი თქვენ რა გგონიათ? ეს ჩვეულებრივი ფსიქოპათია რა. ფსიქოპათია. მე არა, როგორ გეკადრება? გადავხედოთ 100 წლის განმავლობაში და ხელისუფლებებს ვინ მართავდა ნახოთ. წინა რევოლუციით კი ბატონო, წინა რევოლუციიდან მოყოლებული. მართავდნენ. ჰიტლერი არ იყო სოციოპათი, ფსიქოპათი. ლენინი სოციოპათი, ტროცკი სოციოპათი, ბოლშევიკების პირველი თაობას უყოლა სოციოპათი. აი ამერიკის პრეზიდენტები იყვნენ სოციოპათები. აბა, ისინი არიან თუ არიან? აი მათ არეთყობოდათ ეხა რუსია და აი მე არეთყობათ, იმიტომ რომ 4 წლიანი კარგი ის იყო ესა, რა 4 წელი და წადი რა. თუ არა და ჰა მე ორი ჯერა აღირჩევენ და დამთავრდა, ამიტომ ის იჭერს თავს. სოციოპათი გიჟი არ არის ხო? მე ვიცი რომ გიჟი არ არის. ო, არ არის, ის არის უბრალოდ ის არის კაცმოძული, საზოგადოების სოციო ნიშნავს საზოგადოებას. მას არ უყვარს ადამიანი, მას არ უყვარს საზოგადოება. თემი ერები არის, ნაციოპატები არის. აი ეს ვიდეო მეთქვა, ბატონო ხაზა, აი როგორ მოხდება, როდესაც საზოგადოებას ადამიანებს ერთმანეთი არ უყვართ, იმ ადამიანის მართული როგორ იქნება ისეთი, ვისაც ადამიანები ეყვარება? ეს ხო ერთმანეთთან კავშირშია. ვაი, მე პირიქით რო იყოს, ესე არ გინდა? მე კი მინდა, მაგრამ ხო, მაგრამ ესე რო არის პირიქით რო არის და იმდენი ქნეს, როგორ ქართველი ერში ჩამოაყალიბეს სოციოპათია როგორც მასიური ისა. იმიტომ რომ ხო გითხარით, ორი თეორია არსებობს. ერთი თეორია ამბობს, რომ ეს არის გენეტიკური და მეორე თეორია არსებობს, რომ ეს არის აღზრდის შედეგიც. გადავხედოთ ბოლო 30 წელი აღზრდის მეთოდებს და პრინციპებს და მივხვდებით, რომ ეს ძალიან ბევრი აღზრდის შედეგია. იცი, დაბადებით სოციოპათი იკითხება მატრიცაშიც. იკითხება, როდესაც ადგენ მატრიცას, იქ დაბადებით. მე ახლა რომ დავწერე 2001-ში მაგალითად სტატია და მიშაზე რო თქვი რომ მოვამეთკი და რო დავწერე რომ ეს სოციოპათია მეთქი, ამას დავწერე მე ყო ოფიციალურად და იბეჭდა ეს სტატია, ხო? მე ჰაერზე ხوار მეთქვია ესა. ან თქვენ მატრიცას ნახეთ? მატრიცა და გარეგნობა. გარეგნობა. მე ვარ სოციოპათი. არა, თქვენ არ ხართ, იმიტომ გარეგნობაზე ადამიანს ეთყობა. ფიზიოგნომიკა ეს სერიოზული მეცნიერება. მე იქ დავწერეთ ასე როგორ გასუქდებოდა. იმიტომ ეს სოციოპათებს ახასიათებთ ფორმები გარკვეული. ბატონო ახლა თუ აი ეს ყველაფერი არის გენეტიკური, მე მძახი გენეტიკურ სოციოპათებს. ჩაწერილი არის გენეტიკაში მატრიცა ეს ხო დაბადების მომენტი. ხო, მაგრამ ერთეულია. ეგენი იყვნენ კარგ სიტუაციაში, ეგენი ვერ ჩდებიან. სოციოპათი რას ცდილობს? ყოველთვის სოციოპათი ირჩევს ძალაუფლება ჭირდება სოციოპათს. ამიტომ ის ირჩევს ორ მიმართულებას. ადრე იყო პერიოდი, როდესაც სოციოპათი ხელისუფლებაში ვერ მოვიდოდა. იყო ესეთი პერიოდებიც. იმიტომ არ იყო დაშვებული? არა, არა, იმიტომ რომ სიტუაცია კანონი იმდენად კანონობდა, რომ იქ სოციოპათი ვერ გაჯილდებოდა. თუ კანონი კანონობს, იქ სოციოპათი ვერაფერს ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ სოციოპათი ავტომატურად ფშიშარაც არის. სოციოპათები ძირითადში გარბოდნენ ან კრიმინალისკენ, ან პოლიტიკისკენ, ასევე პოლიციისკენ ხშირ შემთხვევაში. სადაც ძალაუფლება და სადაც სხვაზე მეტად გამოაჩენ თავს. ისაც სოციოპათი წარმოადგენა, როდესაც შენ გონია, რომ შენ ხარ ღვთისმსჯული და ყველა სხვა ვალდებულია შენ გემსახუროს, გაიხსენე თალმუდის ასპექტები. სადაც ჩვენ გვახასიათებს ეს ღვთისმსჯულის ძალა. ვაიმე, ეს გვახასიათებს ერთეულებს. კი, კი ბატონო. არავინ შენზე უკეთესი არ ხარ და არავინ შენზე უკეთესი არ არის. და არც არავისე უარესი ხარ და არავინ შენზე უარესი არ არის. აი ეს ასპექტი არ შეიძლება ადამიანის ესე შეფასება. და მე თვითონ ეს მთელი საზოგადოებების ჩვენ გვახასიათებს, კი რა, ჩვენ გვერდზე ქვეყანას ახასიათებს თუ ახასიათებს? კი, გვერდზე ქვეყანა, კი, რა თქმა. ხა ნუ ამ ფონზე ჩვენ ვიჩილდილებით, რა თქმა უნდა, ჩვენზე უარესებიც არიან. და უკრაინელებსაც ეგ ახასიათებდათ საშინაო მდგომარეობაში. ის კი რა, შავი ზღვა ამოთხარეს და დაყარეს ეგერ და იმიტომ არის კავკასიონის კედი როა წარმოშობილი, მთელი წიგნი აქვს ამაზე დაწერილი. ხო, აბარა, აბარა. ეს არ ვიცი. ხო, და ჩვენ აი ამოთხარეს და ხო, იმიტომ არის შავი ზღვა რო არსებობს და კავკასიაც რო დაყარეს ის კანდე, ხო, ეს უკრაინელებმა გააკეთეს. ხო, აგერ რუსეთშიც არის, ჰიპერბორიელები ყოფილან 800,000 წლის წინ. ესეთი სასტავები შეიძლება ყველგან იყოს, მცირე სასტავები. ანუ მცირე ჯგუფები ყველგან არის, მაგრამ როდესაც მთელ ერს ჭირს, ეს არის кошмари. ქართველ ერს ეს არ ჭირს.
ქართველებს ეს რო ჭირდეს, ჩვენ უბრალოდ ისე ვიქნებოდით, როგორც სომხები არის, მაგალითად. ან ებრაელები. სხვას არ ღებულობენ ისინი. ისინი მხოლოდ თავის თავში ხარშებიან, იმ თავის ქვეყანაში. ერთიც მეორეც რეალურად სიტუაცია. Sociopatia ეგერ გამოვიდა იმისი, რა ქვია, სამხედრო მინისტრი ისრაელის და ისინი ცხოველები არიან, უნდა დავხოცოთ, გაიხსენეთ. გამოსულა ქონდა პირდაპირი. ამას რომ ამბობს სამხედრო თანამდებობის კაცი, სოციოპატია ეს, ამან ყოფილია. მე არ ვიცახი რომ თელიერი ესეა, თელიერი არსად არ არის ესე. მაგრამ მაგერ ერთი ისტორიკოსი გამოვიდა მეორე, მესამე სომხები, რომლებმაც სიმართლე თქვეს და ყაყარეს ქვეყნიდან. კი, გამოჩნდა, მე გამიკვირდა, გამოჩნდა რამდენიმე ადამიანი. კი, კი, არის, იმიტომ რომ თელიერი ვერ იქნება სოციოპატი, მაგრამ ეს სოციოპატები თავში აზიან უკვე, გამრავლდა. იმიტომ რომ სიტუაცია შიზოფრენიული სიტუაცია მთელ დედამიწაზე, აბსოლუტურად ფსიქიურად დაზიანებული სიტუაცია, როდესაც გამოდის განმოდა აცხადებს რამდენიმე წლის წინ გაიხსენეთ. სიყვარული ამანტყოფობაა და ამანტყოფობის სიაში უნდა შეიტანონ, რომ ეს უკვე ფსიქოპატია. ეს არ არის დაალაგებული სიტუაცია, სოციოპატია. იგივე მე როდის ვამბობდი, ჯერ კიდე თუმცა ბატონღაც ეგოისტური სიყვარული არის სოციოპათიური, ის მაგვარი. ეგოისტური სიყვარული არ არსებობს. ჩვენ ვეძახით იმას სიყვარულს, თორე ის სიყვარული არ არის. ის ეგოიზმია და ფსიო დამთავრდა. ხო, ელემენტარულად 79 წელში გამოვიდა იმისი ლევის ციგნი სექსოლოგია. აი ესეთი ციგნი იყო, ძალიან კაი ციგნი იყო, რა თქმა უნდა ეგრევე ვიყიდე, იმიტომ რომ მაშინ იშვიათობა იყო სექსოლოგიის ციგნები. მე ბევრი ციგნი მაქვს იმის შემდეგ ნანახი და სექსოფსიქოლოგიაზე ლაპარაკი და მაშინ იყო ესეთი მაგალითი მოყვანილი, რომ დასავლეთის ქვეყნებში და იაპონიაში გააკეთეს ექსპერიმენტი, როგორც ის გამოიკვლიეს ისინი მანიაკალური მკვლელები. მანიაკალური მკვლელები 96% არარეალიზებული გეია. მე ვთქვი მე რამდენიმე ადგილას, რომ საშიში ხალხია მეთქი ესენი. დაუკვირდი როგორ იქცევიან. იტყვიან ხშირად, ხო ჩვენ დროსაც იყვნენ, მაშინ რო იყვნენ დამალულები იყვნენ, იმიტომ რომ კანონის ეშინოდათ, იმიტომ რომ ხალხის რიდი ჰქონდათ. და ისე, იმიტომ როგორც კი ძალაუფლებას მისცემ ესეთ ადამიანს ხელში, ის წინვარდება პირდაპირ. მაპატია ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალ განვითარების პროცესში, ხო, მიხეილ სააკაშვილს მეკარეობას არავინ ანდებდა. ნიტო შტო პრეზიდენტი გამხდარიყო. სადაც ცნობილია რომ პრინციპი და დაუკვირდი, ეს პროცესი ბევრად ადრეა დაწყებული ევროპაში და ამერიკაში. აი, ამიტომ ხელმოცარული არის ეს მოსაზრება და გამოკვლეულიც არის, როგორც ვთქვი, ხელმოცარული ადამიანების ადგილი არის პოლიტიკა და იქ ცდილობენ ისინი თავიანთ თავის რეალიზებას. ბატონო ხალხს რას მინდა რომ დაუბრუნდეთ? აი თქვენ მძანეთ რომ აი საქართველოსაც, საქართველოსში ცოტა მძიმე ვითარება. აი ჩვენ ამ სიტუაციაში და მთლიანად ერი არ არის დაუშვათ შეპყრობილი, აი მანკიარე, მაგრამ ძალიან მაღალი არის აგრესია, ძალიან მაღალი არის ერთმანეთის აუტანლობა, ერთმანეთის მიუღებლობა, ზიზღი და გამეტება. აი ეს იცი რა არის, არცლა ეგრეა რა საქმე. ესაც მითია, რომელსაც სპეციალურად გვახვევენ თავს. არ არის ეგრე საქმე, იმიტომ რომ ეხლა წაშლილები არა ვართ რა ქართველები. მე მასიურად საზოგადოებაზე ვიცახი, იმიტომ რომ ეხლა ევროპაშიც ვიცხოვრები და ვიცი რა ხდება რეალობაში. იქ არის შეგუბებული აგრესია. აი ყველა თავის თავში კლავს გამოჩენის ეშინია აგრესიის. აჩან, ამიტომ ამშხავ, ამიტომ ჩანან იქ ზანგები, არაბები აგრესიულები, ვინც არ მალავს ამას და ღია და ხატა გამოხატავს. მარა თვითონ საზოგადოებაშიც არის ეს, მარა თუ მიგიეს და დაგინახეს, ისინი არიან ძალიან კარგი ადამიანები. აი ეხლა გერმანელებზე იგივე, საფრანგეთშიც ვიყავი. ხო, თან ვიყავი ეხლა ერთი კვირი და ორი კვირით ხო არა, ერთი წელი საფრანგეთში ვიყავი და ანჯენი გერმანიაში ვიყავი და ამიტომ ვიცი ეს საზოგადოებები. არ არის ესე საქართველოში, არ არის დიდი აგრესია. ახლა მე ხომ მიწევს სიარული ურთიერთობები. ანუ როცა გამოხატავ, ეს იმას არნიშნავს, რომ ამდენად აგრესიული ხარ შინაგან. არა, არა, საქმე იმაშია, რომ ეს თავდაცვის მექანიზმი არა ავტომატურად ჩართული, ყველა არის თავდაცვის მექანიზმი. საშინელ საფრთხეს. ყველა. ხო და მეორე, ეს არის სუსტების ძალა. ეს აგრესია. სუსტების ძალა. მე ხანდახან მეცინება ესეთ რაღაცებს. შინაგანი სისუსტეა, ეს მეტი არაფერი სიძლიერე არ არის.
აგრესია არ ჭირდება. აგრესიის გარეშე შეიძლება გაიმარჯვდეს, აგრესიის გარეშე შეიძლება გაიტანოს შენი, მაგრამ როდესაც ლოგიკა აღარ ქშველის არაფერში. მე მაგალითად რაც გამოვედი, კონდა ესე წარმინდა პროსტა დავასახელო, ცნობილი ტიპები არიან. არ ვიცოდი რომ ისინი ნაცების მომხრეები იყვნენ და რაღაც არ ვიცოდი სიმართლე რო გითხრა. რაღაცა მკითხე ისეთი აგრესიით მომართეს ახლა ყველა მიცის რომ მე ვერ ვიტანდი არ მაქვს ესეთი. ვინმე არ მიყვარს და ძულს ესეთი რამე არ მაქვს. არც არავინ მიყვარს, არც არავინ ძულს. და ნეიტრალობა არის ის ოქროს კვეთი. არა, არა, არც ნეიტრალური არ ვარ. თუ ესე ხება ჩემს სამშობლოს, არ ნეიტრალური ვერ ვარ. უბრალოდ სიმართლეს ვამბობ, იმიტომ რომ ახლა არის ეპოქა იმისი, რომ უნდა სიმართლე ილაპარაკო. და მე ეს ეპოქა ბევრად ადრე ვიგრძელი, ვიდრე ამათ იგრძნეს. მეახლობით 90-იანი წლებიდან, პირველივე სტატიებიდან, ჩემი საუბარი 96-ში დაიბეჭდა. ხო, პირველად ჩემი ესეთი ღია სტატია, მაგრამ და 91-ში კი ბატონო დაიბეჭდა და რაღაცა. ყოველთვის სიმართლეს ვამბობ, პირდაპირ ვამბობ. იმას, რასაც ფიქრობ, მაგრამ დაუსაბუთებლად არაფერს არ ვამბობ. და უცბად ისეთი აგრესია გამოხატა ერთმა და მეორემ, ორი შემთხვევა მქონდა ესეთი, რომ გამეცინა. რატო გამეცინა, იცი? იმაზე არ ფიქრობენ, რომ შეიძლება მეც გამოვხატო აგრესია და მაპატიე, ჩემი აგრესია შესრულდება. ამის უნარი მაქვს. მე უბრალოდ გამეცინე, იმდენად პატარები იყვნენ, რომ მათთან არც ღირდა. თუმცა დიდი პრეტენზიები აქვს თავი რაღაცა კიტრიგონით. უბედურება იმაშია, რომ ეს არის მასიური. დღეს ერთი საშინელების წინაშე ვდგავარ, რომ სინამდვილეში არჩევანი მიდის პოლიტიკაში, რაც ხდება საერთოდ ზოგადად. არჩევანი მიდის ნაძირლებს, თაღლითებს და პატრიოტებს შორის, რომელსაც ბოლომდე არ აქვს გააზრებული ყველაფერი. აყოლთი არჩევანი იყო ნაძირლებსა და თაღლითებს შორის. მაგრამ ბატონო, ხაც ყოველთვის ასე იყო, მე მგონი, კაცობრიობის ისტორიის დასაბამიდან, რომ არ არის ყოველთვის ასე. რაღაც ანგელოზებს შორის არჩევანი არასდროს არ იყო. რა თქმა უნდა, ეხლა როდესაც საშინელი საზოგადოება ჩაიბარა დავით აღმაშენებელმა. მაგრამ ის საზოგადოება ადამიანებად აქცია. ალბათ გაახსენა, თორე თუ არ იყო ხოვე რა ქცევდა. რა თქმა უნდა ახსენებს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ის იყო დავით აღმაშენებელი, მას ინტელექტი ჰქონდა. აბა მანახე ახლა ინტელექტუალები. თუ მანახებ ან ამ იმაში, რა ქვია, ნაციონალებში, ან ამ კოციონალებში, ნაციონალებს ვამბობ კოლექტიურს გულისხმობ, ერთ ინტელექტუალს ხელებს აწევ. თავის ლიდერებიანად, სუპერ ლიდერებიანად. ხო, მე მათთვის არ გამიზნობს ინტელექტი და ისე. არა, ინტელექტი სხვა რამეა. ხო, არ შეიძლება. ინტელექტი ორი მთავარი თვისება ახლავს, აუ, ერთი ღირსების შეგრძნება და მეორე მოვალეობის. დიახ. ბატონო, ხა სამწუხარო ჩვენი დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ამაყურებელს ბუნებრივია.